მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით მომდევნო ვიდეოთი. დღეს წვიმიანი ამინდია, დღეში ვარ ამოსული. კარვის გარეშე ვიქნები, ახალი ტენტი მაქვს ნაყიდი და ვაპირებ მის გატესტვას. ასევე ამ ვიდეოში ვაპირებ გესაუბროთ თუ როგორ ბიუჯეტურად შევძელი შემეგროვებინა ჩემი კემპინგ სეტი. აღწერთ თითოეულ მათგანს და ფასებსაც აღწერაში მიუთითებ. და იმედია გამოგადგებათ და თქვენც ანალოგიურად შეძლებთ მათ შეძენას. გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ეს ვიდეო და დაეხმარეთ არხს განვითარებაში. ესეთი ტენტი შევიძინე. ეს არ ხოლო ტენტი, კარავი არ არის ეს. რო გავშლი მიხვდებით თქვენ თვითონაც. ნაჭერი ხარისხიანია. ხარისხი ეტყობა და დანარჩენი შევამოწმოთ, აბა. საკმაოდ დიდი ყოფილა. ეს არის მგონი 3-4-ზე თუ 4-6 აღარ მახსოვს ზუსტად, მე შევამოწმე და გეტყვით. ეს სამაგრებიც მოყვა თავისი თოკებით.
კარგია, ნუ გასაშლელად მარტივია, მე პროცესში კიდე დროდადრო უფრო კარგად ვისწავლი და უფრო კარგად გავშლი. საკმაოდ კი არა ძალიან დიდია და გადახდილი მაქვს 70 ლარი. მეტი არა. ან გამოვიწერე და ჩამოვიდა 70 ლარი მივეცი. ცოტა კი დააგვიანდა, იმიტომ რომ დიდი წონაა და სახმელეთო გზით წამოვიდა. მაგრამ იმ ფასებთან შედარებით, რასაც აკითხავენ, იდეალურია. ეს ტენტი კარგია, მაგრამ ჩემ კარავს მაინც ვერ ჯობია. იქ მაინც მყუდროდ ვარ შედარებით და ასე რომ ვინც არ იცით, წინა ვიდეოზე გადადით, აქ ამონათდება, გათამაშება, თამაშდება ჩემი კარავი და გასაბერინავი. გათამაშების პირობებს კიდევ ვიდეოში ნახავთ და გაეცანით პირობებს, მიიღეთ შანსი და წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს. ეხლა კი დავიწყოთ შეშის შეგროვება. დღეს წვიმაა და შეშა, რაც ვნახე, ყველგან სველია და ეს კიდე შედარებით მშრალია და ამას გამოვიყენე. შიგნით შალია და უნდა ვეცადო, რომ გავხლიჩო ესენი და გულიდან დავანთო. თორე გარედან სულ სველი. მეგობრებო, ეხლა გასწავლით ვაზელინის ბურთულები როგორ კეთდება. დიდი ფილოსოფია არ ჭირდება. ვაზელინი და ბამბა გჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ, მეტი არაფერი. ბამბას აიღებთ ესეთი აუდენობით. ვაზელინში ამოუშვამთ კარგად. შემდეგ ერთმანეთში გადაურევთ, რომ გაიფანტოს ის ვაზელინი ბამბაში. მზად არის.
კარგად ლომად ჩავიდა. ალბათ 1.5 ლიტრა იქნება სადღაც. მეგობრებო, ეს საკემპინგე ჭურჭელი შევიძინე, რომლის შეძენას დიდი ხანია მინდოდა, მაგრამ ჩვენთან საქართველოში ისეთი ფასი აქვს, რომ არ მინდოდა მაგ ფასის გადახდა და ჩემდა გასაოცრად არ მინდოდა მაგ ფასის გადახდა, სადღაც ამ ჭურჭლის ფასი ჩვენთან საქართველოში იწყება 140-150 ლარიდან და ზემოთ ადის, ქვემოთ მე არ მინახავს ჯერ. იგივეა ჩინეთიდან ჩამოტანილია და რახან ვიცოდი რომ იქ უფრო იაფიღირ და თავი შევიკავე აქ ყიდისგან და გამოვიწერე. და გაგიკვირდებათ და ეს ყველაფერი დამიჯდა 30 ლარი. აქვს ესეთი ტაფა, საკმაოდ პრაქტიკული და რაც თავარია კემპინგისთვის ყველაზე დიდი პლუსი რაც არის მსუბუქი და დიდი წონის თრევა არ გიწევს. ეს ახლა სადღაც 1.30 გრამი იქნება რა, მეტი არა, 30-40 გრამი. ეს ტაფა ესეთი ქვაბი საკმაოდ ისეთი ტევადი ქვაბია. ეს ჩაიდანი ოცულობა ზუსტად არ მახსოვს და ლამაზია ძალიან ჩაიდანი. ორი ესეთი ჭიქა მოყვა. ეს ალბათ სამაგრი და სამაგრებელი თუ ჩანთაში ვერ ჩადებ, გარედან რომ მიამაგრო, საკმაოდ კარგი ხარისხის არის. და მოყვა ესეთი დანა, ჩანგალი და კოუზიც. და ამ ყველაფერში გადავიხადე 30 ლარი. ნუ მე რეკლამას არ ვაკეთებ და არანაირ სარგებელი არ მაქვს ამაზე. არც ლინკს გიზიარებთ. იმიტომ რომ თქვენ მაგ ფასად ვერ იყიდით. თუ ხართ თემოს ხშირი მომხმარებელი, მაგ შემთხვევაში გაძლევთ ფასდაკლებებს რა. ეს ნივთი ეხლა ამჟამად თემოზე ღირს 80 ლარი, მაგრამ მე მომცა ფასდაკლება და ვიყიდე 30 ლარად. ძალიან მაგარი ფასია ჩემი აზრით ეს ყველაფერი და პლუს ეს ორი ჭიქაც რა. ეს ყველაფერი 30 ლარში. ამ ყველაფერს გიზიარებთ, იმიტომ რომ ვინც ფიქრობთ ან სურვილი გაქვთ იკეპი იგოთ ან YouTube-ი დაიწყოთ და YouTube-ზე დადოთ ვიდეოები, შეგიძლიათ ბიუჯეტურად შეიძინოთ საკემპინგე სეტი რა. ანუ არანაირად არ განსხვავდება ახლა რაც იყიდება აქ, ნუ ახლა
რაღაც მაღალი ხარისხის იმას არ ვადარებ მე, რომელიც კოლოსალური თანხები იღებს, მაგრამ ჩინეთიდან არის ისიც და ესეც ჩამოტანილი ჩვეულებრივ საკემპინგო მაღაზიებში და სად 30 ლარი და სად 150 ლარი, ну ძალიან დიდი სხვაობაა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ამ ტენტს, ეს ტენტი ზოგადად სახმელეთო გზით ჩამოდის და ბევრი აგვიანდება და დრო არ მქონდა და მეთქი საქართველოში ვიყიდი თქო და ერთ-ერთ კომპანიას მივწერე, ინტერნეტ მაღაზია აქვს, ონლაინაც ყიდიან და ვნახე და ფასი მაინტერესებდა და 180 ლარი მითხრეს რა. ანუ ამის ნახევარიც არ იქნებოდა ის და ხარისხით ხო საერთოდ ის ძალიან თხელი იყო, გამჭვირვალე ტენტი იყო. ეს კიდე ორმაგია, წყალგაუმტარია. ძალიან მომეწონა რა, ეხლა წვიმა არ გვაწვიმს და ვერ ვტესტავ წყალს ატარებს თუ არ ატარებს, მაგრამ მაგაზეც გაიტესტება და ეს დაჯდა 70 ლარი. ანუ ეხლა ესეთი აქ რო იყიდოთ ალბათ სულმცირე 250 ლარი მაინც დაჭირდება რა. ეს 70 ლარი, ეს 30 ლარი. ეს ხიშჭიქა, რომელიც ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზია და უხდება კემპინგს, ამაში გადავიხადე 20 ლარი. ეს საჩუქარია, საერთოდ არაფერი არ გადამიხდია, ესეც საჩუქარია. ესენი კაპიკები ღირდა, ეს 3 ლარი ღირდა თუ არ ვცდები და ეს ღირდა, ანუ ეს არის ხრახნიანი ხის მომჭრელი. ანუ ხერხია რა, ეს არის ხერხი. ეს ხეს შემოატარებ და მოძრაობით ხე იჭრება. სამი ჯოხი ეყრება ამას ირგვლივ და შეგიძლიათ სადგამი გააკეთო და შემდეგ ცეცხლზე დადგათ ქვაბი ან ჩაიდანი. ნუ დღეს ეს არ გაიტესტება. სხვა დროს გადავდებ ამის ტესტს. ეს ღირდა 7 ლარი. ეს არის ნატურა, რომელიც მზის სხივებზე იტენება, ასევე USB შესაერთებელიც აქვს და ჩვეულებრივად ენის წყარდანად შეგვიძლია დავტენოთ და ასევე აქვს powerbank-ის ფუნქციაც. ნუ დიდად powerbank-ის ფუნქციით არ გამოირჩევა, სუსტია მაგხრივ, მაგრამ განათება კარგი აქვს და კარგად ანათებს. ამაში გადავიხადე 7 ლარი. ჩანთა ჩანთა რომელშიც 30 ლარი მაქვს გადახდილი. ნუ ესეც ეხლა არ არის 30 ლარად. მომცა რაღაც ფასდაკლება და მაგიტო ვიყიდე 30 ლარად. შემდეგ ამ ფასებსაც ამოვანათებ. თუ რამე ეჭვი შეგეპარებათ, იმიტომ რომ არ დევს კი ეხლა არ დევს 80 ლარად. და არც არასდროს ყოფილა, მაგრამ მომცა რაღაც ფასდაკლება და 30 ლარში ვიყიდე. ვერ გეტყვით რა ალგორითმი აქვს თემუს, როგორი პრინციპით აკეთებს ფასდაკლებებს, მე ვერ ხვდები, მაგრამ ალბათ ვინც ხშირი მოხმარებელია, იმას აძლევს რა, საჩუქრებს. ესენიც სულ უფასოდ ვიყიდე, საჩუქრად მოყვა, არ მახსოვს რას მოყვა ზუსტად, საკიდებია, სადღაც 20 ცალია. ადრე ის კი ახსენი პირველადი დახმარების ჩანთა იგეც ზანიაფად ვიყიდე. ეს საძილე ტომარაც თემუდან არის და 25 ლარია სულ გადახდილი ამ საძილე ტომარაში. კარავი რომელიც თამაშდება მეგობრებო 260 ლარად ვიყიდე და აქ რაც ვნახე 700 ლარიდან იწყება მაგკარვის ფასები და მაგ კარავი თამაშდება და გადადის წინა ვიდეოში და გაიცანით გათამაშების პირობებს. და ნუ არანაირ რეკლამას არ ვაკეთებ. უბრალოდ ვინც არის ამ აქტივობით დაინტერესებული, ვისაც სურვილი აქვს და არ აქვს ფინანსები რომ შეაგროვოს. მეც არ მქონდა, ეხლა ყველაფერი აქ რომ ეყიდა, ნამდვილად ვერ შევძლებდი ამდენს.
და ვისაც არ აქვს შესაძლებლობა იმისი რომ აქ იყიდოს, გაძლევთ რჩევას რომ გინდა თემოდან, გინდა ტაობაოდან ნუ ალიბაბაზე უკმაყოფილო ვარ და მაგას ნამდვილად ვერ გირჩევთ, იმიტომ რომ არ ვიცი იქ რა ხდება. ვინ არის სანდო დილერი, ვინ არ არის. ვერ გეტყვით და არანაირი რეკლამა არ არის, უბრალოდ რჩევას გაძლევთ და გიზიარებთ ჩემ გამოცდილებას. ამ ყველაფერს ახლა ამოვანათებ ჯამში, რაც დავთვალეთ და რაც დავიანგარიშე და მიხვდებით რომ ხელა სხვაობაა რა. მარტო ეს ჭურჭელი, აი 30 ლარად და 150 ლარიდან იწყება ფასები. ასე რომ ვისაც გაქვთ სურვილი კემპინგის, ყურები არ ჩამოყაროთ, თუ არ გაქვთ ფინანსური საშუალება, მიმართეთ საზღვარგარეთის კომპანიებს, გამოიწერეთ, ჩამოვა, ხარისხი არ არის ცუდი, შეიძლება ითქვას, რომ კარგი ხარისხიც არის და ბედნიერ კემპინგს გისურვებთ. ეხლა კი შევუდგები საჭმლის გაკეთებას. ორი კარგი. დავუმატებ ქათმის ფილეს. ესეც სტაფილო. ეს რო კარგად მოითუშება, მე პრინც დავამატებ, ნახევარჭიქას და ერთ ჭიქას წყალს დავუმატებ და თითქმის ამოშრა წყალი, ეხლა სანელებლებს დავუმატებ და ეგ არის რა. პირველ რიგში მარილი. შავი პილპილი უხდება ძალიან. ცოტა წიწაკასაც და ღერღილ წიწაკას დავამატებ. მეგობრებო, გამზადდა ჩვენი კერძი და შეგვიძლია მივირთვათ. ჩვენი უზბეკური პლოვი. ეს დავამზადებ. პლოვთან მე ძალიან მიყვარს მაიონეზი და შეიძლება ბევრს არ მოწონდეს და გამაკრიტიკოს, მაგრამ გემოვნებაზე არ დავოფეთ.
დილამშვიდობისა მეგობრებო. კარგი დილა გათენდა. ღამით არ უწვიმია, 7 ღამე იყო. ცოტა კი შემცივდა, ცეცხლი ჩაგვიქრა და დანთება შემეზარ. მეგობრებო, ისეთი კარგი ამინდი გამოვიდა, რომ ჰამაკის გაშლა შეგვიძლია და სანამ საუზმის მომზადებას დავიწყებ, მანამდე ჰამაკს გავშლი და მერე შეგვიძლია საუზმეც მომამზადებ.
მეგობრებო, საუზმედ გვექნება ჩორიზო და კვერცხი. საჭმლის მომზადების პროცესში მინდა გესაუბროთ ნაკბენებზე. დღეში თუ რამ შეიძლება გვიკვირნოს და როგორ უნდა ვიმოქმედოთ კბენის დროს. თან მოვამზადებ და თან ვისაუბრებ ამ თემას. სვანურ მარილს დავამატებ. ცოტას მეგრულა ჯიგას. და ზემოდანაც ჩორიზოს დავადებ. როდესაც ლაშქრობთ და ტყეში იმყოფებით ამ ბუნებაში ხართ გასული, ყველი შეიძლება გვიკვირნოს ძუძუმწოვარმა ცხოველმა და ქვეწარმავალმა. ძუძუმწოვარი ცხოველების უმრავლესობა, ტყეში არსებული და გარეული ძუძუმწოვრების უმრავლესობა მატარებელია ცოფის. ასე რომ როგორც კი გიკვბენთ ძუძუმწოვარი, ეგრევე უნდა მიმართოთ კლინიკას და 48 საათი გაქვთ იმისთვის, რომ ჩაიტაროთ ვაქცინაცია. თუ კბენის მომენტში ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ იმყოფებით და ალკოჰოლი გაქვთ მიღებული, ჯობია რამდენიმე საათი მოიცადოთ, ალკოჰოლი გამოვიდეს ორგანიზმიდან და შემდეგ მოხდეს ვაქცინაცია. ქვეწარმავლების კბენას რაც შეეხება, ამ მხრივ ჩვენი ქვეყანა მშვიდია, არ გვყავს მრავალფეროვანი შხამიანი გველები, სულ რამდენიმე ჯიშის არსებობს, რომელიც ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში ბინადრობს. და აუცილებლად უნდა შეგვეძლოს ამოცნობა შხამიანმა გველმა გვიკვინა თუ არაშხამიანმა. შხამიანი გველის ნაკბენი ყოველთვის განსხვავდება არაშხამიანი გველის ნაკბენისგან. ყოველთვის გვაქვს გამორჩეული ორი კბილის ნაჭდები, რომელიც ერთმანეთის პარალელურად მდებარეობს და ამ კბილების ნაჭდებიდან შეიძლება მოდიოდეს ლიმფა, გამჭვირვალე სითხე, ან შეიძლება სისხლდენი იყოს საერთოდაც. პირველი რჩევა, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ, ეს არის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიწყოთ პირით შხამის ამოწოვა, რადგან ეს პროცესი შეიძლება თქვენი სიცოცხლის ფასად დაგიჯდეთ.
არავითარ შემთხვევაში თუ კიდურზეა ნაკბენი არ დაადოთ ლახტი, იმ იმედით რომ შხამი ზემოთ არ გადაადგილდება ცენტრალური ორგანოებისკენ, პირიქით ამ ლახტის დადევამ შეიძლება დააჩქაროს პროცესი. მეორე რაც არის აუცილებლად ჩამობანეთ, არავითარი დამატებითი საშუალებები არ არის საჭირო და არ დახუროთ ნაკბენი და აუცილებლად უნდა გადახვიდეთ კლინიკაში. ჩვენ ქვეყანაში ანტივენინი და ანტივენომი, გველის შხამის საწინააღმდეგო მედიკამენტები ძირითადად არ იშოვება, არ არის და კლინიკებში ხდება ძირითადად სიმპტომური მკურნალობა. და სადღაც შეიძლება 2-3 დღე დაყოვნება მოგიწიოთ, რომ ყველანაირი გართულება თავიდან იყოს აცილებული. რაც შეეხება ანტივენინს და ანტივენომს, როგორც მოვიძიე ინფორმაცია Pfizer-ი აწარმოებს და შეგიძლიათ გამოიწეროთ კიდევაც და თუ ესე ბუნების მოყვარული ხართ, ლაშქრობთ და ბუნებაში დიდ დროს ატარებთ, შეგიძლიათ გქონდეთ და ნაკბენის გველის კბენის შემთხვევაში ეს მედიკამენტი შეგიძლიათ გაიკეთოთ როგორც ინტრავენურად, ისე ინტრამუსკულარულად. და ასევე ძუძუმწოვარი ცხოველების ნაკბენზე მინდოდა მეთქვა, არ დაიწყოთ ჭრილობის დამუშავება ზედმეტი საშუალებებით, ჯობია ჭრილობა იყოს, ნაკბენი ადგილი იყოს ღია, არ შეიძლება მისი დახურვა, არც მისი გაკერვა არ შეიძლება და არც თქვენ არ უნდა ეცადოთ რომ დაფაროთ, თუ რა თქმა უნდა ძლიერ სისხლდენი არ არის და ჯობია ღიად იყოს ჭრილობა და ისე მიხვიდეთ კლინიკაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძუძუმწოვრების კბენის შემთხვევაში 48 საათი გაქვთ რომ ჩაიტაროთ ვაქცინაცია, რადგან ეს არის ცოფის ერთადერთი მკურნალობა, სხვა მეთოდი არ არსებობს და თუ ცოფი შეგეყრებათ და 48 საათში არ იქნებით ვაქცინირებული, დიდი ალბათობაა რომ ეს შემთხვევა შეიძლება ლეტალურად დამთავრდეს. ხოლო ქვეწარმავლების კბენას რაც შეეხება, უნდა იცოდეთ გარჩევა შხამიანია თუ არა შხამიანი და კიდევ ერთი მინდა დავამატო, არის შემთხვევები, როდესაც გველმა გვიკბინოს და ვერ გავიგოთ. მაგათად როდესაც პროცესი თუ არ გართული, შეიძლება ისე მოხდეს ეს კბენა, რომ საერთოდ ვერ მიხვდეთ და მაგ შემთხვევაში შემდეგ უკვე გვიან აღმოაჩენენ და გვიან აღმოჩენა ხდება შემდეგნაირად, ანუ თუ კიდურზე გვიკბენს ნაკბენის ირგვლივ დაიწყება შეშუპება, სიწითლე, ტკივილი წამოვა ძლიერი, ადამიანს დაეწყება სისუსტე, გონების დაბინდვა და ამ შემთხვევაში აუცილებელი ევაკუაცია დაეწყოთ სასწრაფოდ და შეიძლება გონება დაკარგოთ და ჯობია რომ სამედიცინო დახმარება ყავდეთ გამოძახებული და იცოდნენ თქვენი ადგილმდებარეობა, რომ თუ თქვენ დაკარგავთ გონებას, გიპოვნონ და შემდეგ მოხდეს თქვენი ჰოსპიტალიზაცია. ასე რომ გისურვებთ მეგობრებო წარმატებებს, იმედია გაითვალისწინებთ ჩემ რჩევებს და ღმერთმა ყველა დაიფაროს მსგავსი შემთხვევებისგან, იქნება ეს ძუძუმწოვარის ნაკბენი თუ ქვეწარმავლის ნაკბენი. ეხლა კი ჩემი ჩორისო და კვერცხი მომზადდა და შეუდგები ჭამას.
დილით კარგი ამინდი იყო, მაგრამ ეხლა ცოტა შეიცვალა და შეიძლება წვიმას წამოვიდეს. საკმაოდ კარგი რამ გამოვიდა. თოვლი რომ მოვა ზამთარში, იქ მაგრად გამოვიყენე. მეგობრებო, აქ და გემშვიდობებით, მადლობა რომ მიყურებდით, ჩემთან ერთად იყავით, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს და ლაიქება, რომ შემოგთავაზოთ უფრო ხარისხიანი კონტენტი და მეტი ვიდეო. ესეთი გამოვიდა ჩვენი კემპინგი, კმაყოფილი ვარ, ძალიან კარგი დასვენება გამოვიდა, იმედია თქვენც სიამოვნეთ ამ ვიდეოთი. მე კი გემშვიდობებით მომდენო ვიდეომდე. აბა, კარგად სანდებოდეთ.